მამა პაპისეული მიწების დატბორვის სანაცვლოდ მოვითხოვთ ფულად კომპენსაციას. ასეთი განცხადება გააკეთეს დღეს მარადისა და კირნატში მცხოვრებლებმა მოსახლეობა ჰესების მშენებლობასთან დაკავშირებით უკმაყოფილებას გამოთქვამს და აცხადებს, რომ აღნიშნული ტერიტორია ადგილობრივების დაუკითხავად გასხვისდა. კირნატისა და მარადიდის მკვიდრნი 1 კვადრატულ მეტრზე 20 ლარის ღირებულების კომპენსაციას ითხოვენ და ახლა მთავრობას პრობლემის დროულად მოგვარებისკენ მოუწოდებენ. წინააღმდეგ შემთხვევაში სოფელთან მისასვლელი ცენტრალური გზის გადაკეთებით იმუქრებიან. მოსახლეობის მოთხოვნას მხარს ადამიანის უფლებათა დამცველი თამაზ ბაკურიძეს უჭერს. იგი აცხადებს, რომ უნდა იქნას გათვალისწინებული არა კერძო კომპანიების, არამედ მოსახლეობის ინტერესები. აჭარა ენერჯი 2007 აღნიშნულთან დაკავშირებით კომენტარს არაკეთებს. კომპანიის წარმომადგენლები სოფო ვარშალომიძე სატელეფონო საუბარში აცხადებს, რომ დატბორვის ზონაში მცხოვრებ მოსახლეობაზე კომპენსაციები დაიცემა. ინდივიდუალურად მისადგომი მიწის ნაკვეთების მფლობელებთან კი მოლაპარაკებები მიმდინარეობს. რამდენიმე ოჯახს ემუქრება დატბორვა და დატბორვის შედეგად ოჯახები და მათთან მიმული, ესე იგი, მიწის ნაკვეთები წვდება, ესე იგი, ამ ზოლში. ხდება ისიც, რომ ცალკე ენერგეტიკის სამინისტროს, ასე ვთქვათ, პირველად გავიგე ახლა, რომ დაადაღებული აქვს მიწის გარკვეული ნაკვეთები, რომელსაც ეს ადამიანები წლების განმავლობაში ამუშავებდნენ და არ შეიძლება სახელმწიფო გაითვალისწინოს კერძო კომპანიების და უცხოელი ინვესტორების ინტერესები და ამის ხარჯზე უგულებელყოს ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესები. თვალება ჩვენი მამაპაპისეული მიწა-წყალი, სადაც შენდება გესები და აშენებს უცხო კომპანია, იმ მიწების საფასური, რომ ხალხს გადაუხადონ რაც რო არის სახელმწიფოს მიერ შეფასებული. ეს არის ჩვენი ძირითადი მოთხოვნა. არის მიწის ნაკვეთები, რომელიც გაფორმებული არ ქონდა, მიწის რეფორმა არ ჩატარებულა, ხალხს ქონდა საკუთრებაში, ამუშავებდა და ოჯახებს არჩენდნენ იმ მიწაწლით და არ ქონდათ გაფორმებული იმაში, არავინ არაფერს არ უხდის. სოფელი იტბორება თავიდან ბოლომდე. ქვევით უკმაყოფილებენ კაპიკებში, ძალიანი სოფელი იტბორება 470 მოსახლე. თხოვთ რომ ახალ თავრობას, რომ ჩამოვიდნენ შემოწმონ, გააკეთონ და ხალხს დაეხმარონ. თუ არ დაეხმარებიან ხალხს, მე ვფიცავარ გაცობას, მთელი ცენტრალური გზას გადავუკეთავთ ყველა სოფელი.